დაკავებული ხართ კულტურის სამყაროს საქმიანობასთან. მადლობა რაღაც დაფინანსება ჭირდება რომ ვიკი რომ გავიღო წავუპადეშქოთ რა ან მემარჯვენე ან რაღაც დანარჩენი ხე ჩემთვის შემოძმაო თუ კი რამე პატიმას დახმარება ჭირდება და მით უმეტეს წესიერ კაცს, რაც შეგვიძლია სადაც გვერდში უდგივართ. მამბო იცი შენ ბანდობში ჩოხიძეზე რო თქვა გადაჯიშების პირზე არიან მაგნაირები ვერ მეესწებიან. იცოდი მე უთხარი შუშანაშვილის სახელი რო ახსენა მაგან და იმასთან მიდის ფული ხო? რა ფულზეა ლაპარაკი? მარგანეთის ფული. აზრ ხარ რა ფულები უგზავნის ამის არწმუნის ფული არ აქვს. ხო და ხანდახან ამის მაგ გეონებდა. ლუკა, მომისმინე, იცნობ, ვინა ვარ? არ ვიცი რა. ხო, ძრაზე ვარ ფართოსაძევრად, ქაიფურად მეძახიან, მაგ მიწის ნამუშევარს რო დაიცვა, რაც მამბო შეპირებული, შეგვატყობია ჯერ არ მისცე. აქაც არიან მომავალი კუნთი ბიჭები არიან და არაო იმე რომ ქუნტები სანამ არ დამიგეგმავენ მე ხო არ არის სანამ რომ გამომაგებო. მოდი სანამ არ დამირეკავსო, ხო არა. რო ჩემი გვადა გიშვით მანქანა დაიტათა კაიჩი გაიქცა შვილი. ჩვენ როდის გვინდა ამან ფული გადაიხადო? რაც მალე უგეთეს. ავყნი მასალებზე ბიჭო მაგას გამზრდე შვილი ყველა გვიცნობს იქ. რაც ხვდით ასეთი რაღაცა. ამას წავიყვანე $500 მოიტანე თქო. ობე ბიჭო, შენ მე ნუ მიდგები ბიჭო ვიღაცა როგორც მოიმ მე ქუნდებთან ვლაპარაკობ. ჩემი მთელი ცხოვრება ძმაო ქუჩაში ვარ ბიჭო, არაფერი არ შემშლია ძმაო ბიჭო და თუ რამე მეშლება ძმაო მითხარი ბიჭო, ქურდებთან მე ვედი თქო ძმაო ვიბრძანე. ჩემთვაჩი თქვენ ხართ ქურდები ბიჭო. აი ეხლაო პატიოსანი ბიჭები არიანო რო ამბობთო გაიგე? აი ეხლა როგორ მოიქცევიანო სიმონო, კაცი რო ყავთო, უდანაშაულო კაცი რო ყავთო გალახულიო. ვინაც უნდა ის იყოს. მოკლეს ბიჭო უდანაშაულო კაცი, მაგათ ხო დავაყრდი. გავიგე, სიმონ, ჯერ დედას იმათაც დავყრი დედას. სადაც უნდა იქ მივიდეს გაგვაგებიო რა, იქ ჩავარტოთ. მაგ ბიჭებმა სიმონ ახლა ბოდიში თუ არ მოიხადესო, ტყუილა კაცი გალახული სიმონ. ესე გალახვა მე მგონია რომ არ მოხერხდება. საყვედურებით მოვემარგოთ. ჩიკო რამე თქვას მართლა. მე რა ვიცი გვას, ჩვენც დავრეკავთ განაბექსიო ძმაო და ავხსნით. ეს ბარი ბუბუ რო გალახეს. მილიციონერი იყო, მილიციონერი კი არა, ჯერ ერთი პაჟარნიკი იყო. რომ ადექი დაბრიდა. დაბრიდავს ეს იმას დეიჭერენ რაღაც მიწაში ჩაძებნენ და აღთავსდება მაგის შეჩი ყველაფერი. ვინ გამის ეტყვი მე რამე კაცი მოკლედ. მაგას საქმის მოგვარება უნდა თუ ასე ქიშტობა. ჩვენთან მევიდეს ვინცა საქმის თუ არ უნდა მაგას მისი ბოქში მევიდეს. მაგი არ მოვა ჩვენთან ვინც, იმიტომ რომ გეენგრევა კბილები და მატყუა რა და ისე ახლა მე ბადრიასაც გავაგები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბადრია უფლებას არ მაქვს უკვე რო არ გავაგებიო. მე გეუბნები ჩემი ძმა კაცი, მე ქურდების ძმა კაცი ვარ და ცხოვრებით ქუჩის ბიჭი ვარ, ჯერ ბადრისზე ველაპარაკებ აუცილებლად, იმიტომ რომ იქ კაცია თავი და თავი და ბოლო საქმის ყურში იმან დაგვირეკა ჩვენ მერე შევერიეთ. ბიჭი ტაქსიელი კაი ბიჭებია რომელიმე ქურდურ რამკაში იჯდება. თურმე ბინა გაყიდულია რაღაც მეგობრ რა წაართვა? ბადრია კოღუაშვილის სახელი გავლახე და მოვატანე. რო არ ყოფილიყო რომ კოღუაშვილი და რო არ ყოფილიყო რუბენიჩი 9 წელიწადი დეიბრიქებოდა და წართმევულიყვნენ ამ ბავშვები ფულები. ფული მეიტანა სიმონ ვთქვათ რომ ისე ნავდები უნდა ეს ფული მე წამევიღე ჩვენი მოსათები ფული არის 8000 ლარი. ოთხი შენ დაზვიარდეს მუთხრა ჩვენგან საჩუქრად ჩანადაგულებაზე ბავშვი ჩვენ გავჭედო დაიძმა გაცედი. აი რატო უნდა დაარტყას იმა ხაჩი გაზმის მაგის დედას არე ვიცხად ეროჟა. შეჭედან არ იცი ქურდული აფერა რა პაპარი არ უნდა მიყვე ქუჩის ბიჭი თუ იყო იგი არ იცი ჯოხის მაგრამ შეიძლება ოჯერ ჩაარტყა ჯოხი. ნუ ვალერას მეგობარი რომელიც არის ქუჩის ბიჭი მეტ გეილახა კაროჩე. როგორც ხარი ხაჩიკას რატო შეეხებ ასე ხო მატყუარა ხარ. ხო და მაშინ თუ არ იცნობდი შენ, თუ გაცნობ ვინა? რო იცოდეთ მუხა ორი სიტყვით ვეტყვი. ქუჩის ბიჭი ქურდების, კაი ბიჭების პადელიკი მთელი ცხოვრება. ჩვენ რომ მუჟიკი გვეგონაო. ველაპარაკე და ვაი პაპარია ვილაპარაკოთ განაბი არის საქმის ყურში მაგის გარდა კიდევ სამს უსურეკავ მე და სულხანიან და სულხანს აღარ მოუხევი. მე ვლახმი არავინ ველაპარაკები შენ კაცი სიმოცხარის და მიმოცხარი შენ კოლეგებს. ნაცხოვრები გამტკიცები და ვამტკიცებ კიდევაც. მე სამივეს ურეკავ და მწეროს სულხანიას და სტალინას. დაგვეძაბება თქვა სეუთხარი, ხო მერე იტყვიან კოპალას ოჯახისევრი იყო ავდგები თქვა იგი კაროჩე და მაგრამ მაგ თემა რო არ ყოფილიყო კოპალას. ვინც იყო იქანა კირილია გაჩერებული დედა ზვიადადე ჩემ თვალწინ. გაჩერებას კი არა ლაპარაკი რა ნაკოდი იყო გაჩერებული და კაროჩე შენ არ ახსენო ქულს, არა ქუჩა დეივიწყებ ასე უძახა ზვიადად. რა მიცოდა კაროჩე იქანა უკვე რო ოჯახს შევდიოდი კაროჩე რო პირველ ხო გამოხდებოდა კაროჩე და ესე ანზორას ანათქვამი მქონდა პირველი ამ რა ვარ შევიკრიბებით ყურდები კონფლიქტური სიტუაცია იქნება არ იქნება მე ამ ბიჭის ლაპარაკს დავიწყებ. ფულის ინტერესი შეერიო რა. უპატიისცემულოდ არ დაგტოვებ. ეს 1000 დოლარს მივცემ. ჩავრეულ ვარ ისეთ კაცო ნახევარიც ამიღია. ხანდახან ვახშეს ყველა წაგვია. ნახე, მოკელეთ ბიჭო, ამიდან ისარგებლე. წესით, იგი უნდა დაეჯარიმებიათ და იმიდან უნდა ესარგებლებიათ. კუნძული ასე. დალაპარაკება უნდა შენ. ხო, ალო. ხო, აი ერთათა ვართ და გადავაცემ ეხლა. აჰა. აა, საღამო მშვიდობის კიდევ ერთხელ. კიდე გაუმარჯოს კიდე. გელოდებოდით მთელი დღე კაცო და როგორ აღარ მე რო არ დამირეკეთ მეთქი კაროჩე ისაც მე აქეთ გაცხოვრეკე მე. შეკრებილები რო იყავით რატო არ იმას აქეთ რატო არ დამირეკეთ? რო გასწორდი ახლა. თემა იყო ისეთი, მე ვუთხარი ძმაო, უყურე მეთქი, შენ გაქვს ნალაპარაკი ასეთი სიტყვები. შენ ჩემ ოჯახსო, ჩემ ცოლშვილსო თუ ხვალე ფული არ მოგიტანო. ფულს ვეღარ გაატოკებ სიურა და შენ ხო არ დამიბერდი ცოტა. მე ვიცი რას ვაკეთებ იმას მოვაყვანინე, ბიჭები გავაგზავნო და ვაწემინო, კაროჩე მე მაგას მოვაყვანინებ შენო დრო დროზე მოვატანინო ეგ ფულითო. მე გამამტყუნე და რაღა უნდა მეთქვა? გამტყუნების უფლება მარტო მე მაქვს. გადაწყვეტილება მე უნდა მივიღო. თუმცა მე ვიცი და მე საქმის ყურში ვარ. მე უნდა მივიღო გადაწყვეტილება. კი ბატონო. იურა, ხო. ხვალე მოვაყვანინე მაგ შენო გეხედავ უკვე მაგ ამბავს, აღარ უნდა აღარაფერი. კი ბატონო. 2500, ხო. ეს იმენა ძმა და თქვენ ყველას. ბიჭო მე ვუთხარი მე თუ ქურდებში წევექი შენ ხო იცი ბიჭო მე ჩემთვის ვიღაცა რო არაა და მაგის ხელში გაზრდილი ვარ ეს ერთი ბიჭო მეთქი. მერე მეორე ქურდებში რო არ დავჭერ რო ვილაპარაკო. მეთქი კაი, კაი, არ მოხდება. ვინ ვის დაასმებს, ვინ ვის გალახავს, ვინ ვის დალეწავს. მაგი სხვა ამბავია უკვე. და მიყურეს ესე ესე შეშინებული გიგე. მე გეტყვი ბრატ, ვერც ქურდებში ვარ, ვერც ჯგუფში ვარ და ვერც ნატავში. გერეულები არ გეტყვი ბრატ, მაგრამ ჩემ დედაში ვმაჯობ მასიურად დეიჩაგრებით. მე ძმა შემიძლია დაურეკო და უთხრა რომ დედას მაგრამ შენ ძმა შენ ახლა მაგას არ გექი გადაილაპარაკე, უთხარი სიმონ მე არ მინდა რომ ისეთი ხალხი ჩავრთო, რომელიც ჩემ დედას პროსტა შენ თუ აზრზე მოეგები და გონზე მოხვალ, ეგ ფული შენ უეჭველი გადასახდელი გაქვს. ამის მერე, კაროჩე მე ამ ბიჭებს გავაჩერებ, სიმონ, თორე შენ თუ კიდე შენ დედას სიმონ, ესე უთხარი, მე უკვე ხოტს აღარ მიტოვებ, სიმონ, დავდგები და დავრეკავ შენ. მე რა ვთხარი, ელაპარაკები რატო ვატყუებ ხუთს, გეიგე სიმონ? გატყუებ, მე ვუთხარი, ჭიათო, სიმონ, არა აწოდებ მივედი და შენ დედაში ბიჭო, მე მოცემული ხო არ მოდი შენ დედა რო ლაპარაკობდი გაჩუმებული ვიყავი გისმენდი შენი დედა შენ ორანცხობის მოსაყენებელი და რა ეგ ყველა ქვეშ გეიგდო და თუ მაგი კაი ბიჭი იყო, ან ხუდურად მოძებნო ატყვი. მე ვუთხარი ერთი ორი კვირის წინათ ჩამოვხსენდი ქურდებთან ვიყავი სიმონ. კაროჩე ვანს უნდა ძმა მისი ადგილი. მე ვუთხარი ქურდებს. ვანში უნდა ყველას ადგილზე მოსვლა, მეთქი სიმონ. სწორი აქ წავა დედის მე ლიჩნად თუ ვინმე შემეხება დედას მოვ, მაგრამ აქ მეთქი დედის ქურდებო მისმენდნენ მერეო შენ ხარო მაგერო. მე ვუთხარი მე პოლნი პადეშკა მინდა მაშინ და მე დედას მო გარ პოლნი პადეშკაო. ედგენი უნდა ყავდე დედის აქ არის სიმონ. მიუჩინე ყველას მისი ადგილი და რა არ გამოვა. მე მეყრება ვინმე დედის სახელმწიფოში წელი შერყევას მქონდა სიმონ და ტავში სასწაული. რომელიმე და რომელი თან სიმონ ჩემი დედა ვარ და თავი არ მივარტყო და არც ფეხი, არც ხელი, არც გვერდი, არც თირკმელები. ყველა დღეს ის რო იცი ხო, კაი ბიჭი, მე იმიტომ მე შარტის ხალხი უთხრა თავ პირში მე მომავალი ქურდი უყურე დეკანი. თემაზე წამიყვანე და თუ ნუ ქურდებს მგონია გადმორეკილი ამ თემაზე და გადაწყვეტილი ყოფილა ე თემა. მეთქი. კი რა ხდება თქვა რო უთხარი ახლა ამდენ ვაჟდებულები არიან გეიმე რომ მათ ცოდინო მე რო თუ ქურდებს არ და ეგ უკვე და გადაწყვეტილი იყო რომ ამას უნდა მეიყვანა ეგ მანქანა სიმონ. მოვიწყე ლაპარაკი და ახლა ამ დღეს აინტერესებდათ გეიგე ვერაფერი კითხვა ვაგრძელებდი ლაპარაკს უკვე ქურდების გადაწყვეტილ თემაზე რომ ვიწყებდი ჭია იეზდანიგენის გამართლებას. აქ რა თქმა უნდა ქურდებს გადაწყვეტილი ისე მე იცი არ გავწირი ხო გაიერთვა თუ არა რას ვუზავდი იცი ქურდებს იცი რომ არ გათიშო ტელეფონი შენ მე უთხარი შენთან სალაპარაკოები მაქვს ამ ეს ქურდებთან ეს არ განწარდა ვიცი ოთხი სული ქურდის გადაწყვეტილებაზე უნებითო გუპიაო მაგ და მიიღეთო დალეწეთო სიმ მაგასა ვაცვე ლაპარაკი და მოუთიშე ტელეფონი ეგრევე დოუპირე ქურდებს. მე ქურდებთან დავრეკავ რომ მე სად დავარსებ ნახევარი საქართველოს ქურდებს ამ ეს არ ვიცი რა უნდა მეექცენ ქუჩის ბიჭს და კაი ბიჭს მაგნაირებს ექცემენ მასზე. წართხე ლუკა ედამიქაძე მიდის თუნდაც რაც ქურდებთან ზურიასთან აიგებთან ბულგარეთში ხორციძე მწვანე ქურდია? თავისი ლანდის ეში. ყველაზე ქურდული პასუხი რომელიც იმენა შენ ძმობასო მაგას გავაბაზრებ მე ყველგან. მოიცავე იმენა ყველაზე ქურდული პიროვნება ხარ ვაფშე ჩემთვის. მე შენ რომ პასუხი გემეცი იმენა ქურდებში ავხსნი რა წინნაირი პასუხი გემეცი საღო. მაგ ჯვალაია ხელი კი არ მოხვთება მაგი ფულებს გამოვა. ფული მოვა მაგ გზაში. კოჭმა შემომიცვალა, კოჭმა განა კოჭმა ცალფეხი. ხო. მიდი უბეროს მაგის გვერდით ვარო სი. მაგარ სუფთა ქურდულობას მოქცეული და მისხოს ისე რა ვერ მიყვებაო. ქურდებს შეუთვლი, მე მასწავლ, თქვენ რა უნდა გავაკეთოთ? მაგას მე ლუკაი ადროდოურად ხო და არც არ სუხანე წავყვანდი თავს. შენ მე უთხარი პირველი ვნახავ. ლუკა და ნემსაიას დოურეკე რო უთხარ და პროკოპიანს რო ხელი დაათხოვ, იმ ხელს მოგგაჭრით ხო ასე უთხარ. მეც არ უნდა დამირეკო. მაგერი მასწავლე მე რა მაქვს გასაკეთებელი, მე არასდროს არ ავიდები ვარ არც ქურდებს და არც ქურდულს. მე ვიცი ვიც ვარ პირველი რო გამოცემ სიმონ და მაგ უკან რაღაც მაფერაში ხო ის ტყილის შეტევა ისე კი არა თქვენ ერთად რო ჩავსვს მოგიმღერე. ქურდებთან დავერყე და ქურდებმა უბეროსო სახელი ვახსენოთ რა ჩვენ ვართ საფეხბურთო და ჩვენ ვიცით ყველაფერი. დაკავებული ხართ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით. საყვარელი საქმიანობის მხარდაჭერის ფაქტი. რაც გულისხმობს ქურდული სამყაროს.